საათი და 30 წუთია საქართველოში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. გამარჯობა, მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთაგაზაშვილი, ვნახოთ რა თემები გელოდებათ 10 მაისის იმედის დღეში. კანის კინოფესტივალი, დღე მეორე. შეხვედრა ჟიურის წევრებთან. I think it's not a political film festival. ეს ნობელის პრემია არ არის, ეს კანის კინოფესტივალია. ეს პრიზი აჯილდოებს არა რეჟისორს, არა მსახიობს, არამედ ფილმს მთლიანობაში. თელს გუნდს, რომელმაც ფილმზე იმუშავა. კეით ბლანშეტი და კრისტენ სტიუარტი, მარიკა ბაკურაძის რეპორტაჟში საფრანგეთიდან. როგორ მოვიქცეთ, როდესაც ჩვენი შვილი ბულინგის მსხვერპლია, ან პირიქით, სხვებზე ძალადობს. საიდან ჩნდება ჩაგვრისა და დევნის სურვილი და როგორ გახდა ბულინგის მსხვერპლი მოძალადე? იმის გამო, რომ მომეპოვებინა ჩემი კლასელების, ჩემი თანატოლების ნდობა, მეც ვაკეთებდი იგივეს, რასაც ისინი აკეთებდნენ ჩემს მიმართ. ფსიქოლოგის რეკომენდაციები მშობლებს რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები. იმედის დღეში ასევე ნახავთ ხელოვნება ძალადობის წინააღმდეგ. ნიკოლოზ რაჭველი ბავშვთა ფონდის იუნისეფის კეთილინების ელჩი გახდა და მისი ნაწარმოების პრემიერა ჰამბურგში გაიმართა. შარდის ბუშტის, თირკმელისა და პროსტატის სიმსივნეების გაზრდილი შემთხვევები საქართველოში. მისგან ქმნიან ხელოვნურ შარდის ბუშტს ქართველი ექიმები. უნიკალური ოპერაცია, რომელიც თბილისში ტარდება. ხერხემლის რთული დეფორმაციების, რეკონსტრუქციული ოპერაციები და სპინალური ამიოტროპიის მკურნალობა იაშვილის ბავშვთა ცენტრალურ საავადმყოფოში. ძალიან საინტერესო თემით ვიწყებთ დღევანდელ გადაცემას. კანის 71 ფესტივალი გაიხსნა. მარიკა ბაკურაძე ყოველდღიურად ცხელ ინფორმაციას გვაწვდის, რა ხდება წითელ ხალისაზე, როგორი არის შემოქმედებითი პროცესები, რა კომენტარებს აკეთებენ ჟიურის წევრები და რა საკვირველია მეორე დღეც გამორჩეულია კანის ფესტივალზე და მოდით ახლა დიდი ყურადღებით მოусმინოთ მარიკა ბაკურაძეს. Hello. Ladies and gentlemen, photographers. One more seconds. If you don't mind sitting down. Thank you so much. We will start. Thanks. Very shortly. კანის კინოფესტივალზე ყოველთვის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა არის ჟიურის პრესკონფერენცია. მთავარი ჟიურის, რომელიც მთავარ საკონკურსო ფილმებს განსჯის. როგორც უკვე იცით, ჩვენი რეპორტაჟების მეშვეობით, ჟიურიში წელს არის ძალიან საინტერესო შემადგენლობა და რაც მთავარია, ჟიურის ხელმძღვანელი გახლავთ ამერიკელი მსახიობი და არა მხოლოდ მსახიობი, საინტერესო პროექტების და ფილმების ავტორი კეით ბლანშეტი. მასთან ერთად ჟიურიში არიან ამერიკელი მსახიობი და Twilight-ის, ანუ ბინდის ვარსკვლავი კრისტენ სტიუარტი, ასევე რუსი რეჟისორი ანდრეი ზვიაგინცევი და კიდევ მათი რამდენიმე კოლეგა. პირველივე რიგში ჟიური გამოჩნდა ჟურნალისტების წინაშე. საინტერესო იყო ის, რომ ისინი საკმაოდ მკაცრად შემოვიდნენ საკონფერენციო დარბაზში. შემოსვლამდე დერეფანში არ გაჩერებულან, არ მომხდარა ფოტოების გადაღება, ავტოგრაფების გაცემა და პირდაპირ დარბაზში დაიწყო მათი პრესკონფერენცია. იქიდან გამომდინარე, რომ ჟიურის შემადგენლობაში 9 ვართ და თითოეულს ჩვენი წარმოდგენა გვაქვს თუ რა არის და როგორი უნდა იყოს სრულყოფილი ფილმი, სრულყოფილი ამბავი, ალბათ ცხარე გამათი გვექნება. მე ყველა ფილმს ნამდვილად დიდი გულისყურით ვნახავ და ვეცდები დავინახო მათში შემოქმედებითი მოვლენა. მე მგონი საბოლოო ჯამში მოვრიგდებით. ძალიან ბევრი ფილმი მიუხედავად არასრულყოფილებისა შეიძლება იყოს საოცარი, მაგრამ ოქროს პალმის რტო უნდა ერგოს ფილმს, რომელიც სულით ხორცამდე შეძრავს, რომელიც დღესაც და 10 წლის მერეც თუნდაც სამუდამოდ შეინარჩუნებს ძირეულ ღირებულებებს. მე ვფიქრობ, რომ როცა ასეთ ფილმს ხედავ, მაშინვე ხვდები და გრძნობ, თუმცა არ ვიცი, რამდენად შევძლებთ ვიყოთ ერთსულოვნები. თავიდან, როდესაც გაირკვა, რომ კეით ბლანშეტი იქნებოდა ჟიურის პრეზიდენტი, ამან გამოიწვია რამდენიმე შეკითხვა გენდერულ ბალანსთან დაკავშირებით. ფესტივალის დაწყებამდე ჟურნალისტებმა ფესტივალის დირექტორსაც კი კითხეს, რატომ გადაწყდა ქალბატონ კეით ბლანშეტის შერჩევა, იმიტომ რომ გენდერული ბალანსი ყოფილიყო აღდგენილი თუ იმიტომ რომ მას უკვე აქვს საკმაოდ დამსახურება, რომ ამ პოზიციაზე მოხვედრილიყო. თუმცა ასეთი ჭორები უარყო ჟიურის უკაცრავად ფესტივალის დირექტორმა და თქვა, რომ კეით ბლანშეტი
ბლანშეტის სახელი ძალიან მნიშვნელოვანია კანის კინოფესტივალისთვის და ზოგადად ამ ფესტივალზე ყოველთვის იყო დაცული როგორც გენდერული, ისევე ასაკობრივი ბალანსი. ასე რომ მხოლოდ მის სახელზე არ არის დამოკიდებული კანში ბალანსის რეპუტაციის აღდგენა, ასე ვთქვათ. რაც შეეხება თავად ჟიურის წევრების საუბარს. საინტერესო იყო იმ ფილმების განხილვა, რომელსაც უახლოესი დღეების განმავლობაში ჩვენ ვნახავთ. ძალიან საინტერესო იყო პირადად ჩემთვის ის ფილმები, რომლებიც ჩამოტანილი არის ჩვენი მსოფლიოს აღმოსავლეთი მხარიდან. აქ არის ჩამოსული ფილმი ეგვიპტიდან, ასევე ლიბანელი რეჟისორის ქალბატონ ნადინე ლაბაკის ახალი ფილმი. ასევე არის ერთი ფილმი ფრანგი რეჟისორის, რომელიც მოგვითხრობს ქურთისტანში არსებულ პრობლემებზე. ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ჩვენ რამდენიმე ხნის წინ იმედის დღეში ვისაუბრეთ, ეს არის რუსი რეჟისორის კირილ სერებრენიკოვის ახალი ფილმი და ეს არის რეჟისორი, რომელიც ამ ეტაპზე გახლავთ რუსული რეჟიმის, პუტინის რეჟიმის ტყვეობის ქვეშ, ასე ვთქვათ, ოფიციალურად კი ამ ტყვეობას შინაპატიმრობა ეწოდება. სწორედ ამიტომ ამ საკითხებზე მაინტერესებდა მე კეით ბლანშეტის მოსაზრება, რამდენად გაითვალისწინებდა ამ ფილმების ყურების დროს ის პოლიტიკურ ბექგრაუნდს, ასე ვთქვათ, ყველა ამ ფილმისა, რომელიც ჩამოვთვალე. ეს კითხვა მე მას პირადად დავუსვი პრესკონფერენციაზე და თუ რა მიპასუხა, ამას უკვე ჩვენ სინქრონიდან მოვისმენთ. Visual line will be more important to judge. Thanks a lot. I think this is not it's not a political film. მიმაჩნია რომ ეს არ არის პოლიტიკური ფილმების ფესტივალი და ფილმზე მუშაობა არ მგონია არსებითად პოლიტიკური პროცესი, თუმცა ფესტივალზე ჩვენების შემდეგ მათ შესაძლოა ჰქონდეთ კიდეც გარკვეული პოლიტიკური შედეგი და გავლენა. ანუ მიაპყროს ჩვენი ყურადღება, გონება და გული იმ მოვლენებს და სიტუაციებს, რაც ხდება დღეს მსოფლიოში. ფილმები წარმოქმნის ემპათიას, თანაგრძნობას მაყურებელსა და გმირებს შორის. ეს იქნება პოლიტიკური მდგომარეობა, სასიყვარულო ურთიერთობები, ოჯახური ცხოვრება თუ კონკრეტული ადამიანების გასაჭირი, რომელთანაც უფრო ადვილი ხდება თავი გააიგიო. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სულ სხვა გარემოსა და ადგილას გაიზარდე, მაგალითად, ავსტრალიის პატარა ქალაქში, როგორც მე. თუმცა, როგორც თქვი, ეს არ არის ნობელის პრიზი მშვიდობის დარგში, ეს ოქროს პალმის რტოა. საშინელებაა, რომ დიდი ალბათობით ორი რეჟისორი ვერ დაესწრება ფესტივალს და მათი ფილმების ჩვენების დროს ისინი აქ არ იქნებიან. ეს ნამდვილად მძიმე სიტუაციაზე მიუთითებს. სიმართლე გითხრათ, ცოტა უცნაური იყო ჩემთვის ასეთი პასუხის მოსმენა, იმის გათვალისწინებით, რომ ხედავთ როგორ პოლიტიკურ მდგომარეობაში და რეალობაში ვცხოვრობთ. თუმცა რავს ვიზამთ? საინტერესო არის ის, რომ მან გაცილებით უფრო ემოციურად და გაცილებით მეტი აღტაცებით ისაუბრა ქალების როლზე კინოში და თქვა, რომ ის ყოველთვის მიესალმება ქალთა გაძლიერებას კინოში, როგორც სარეჟისორო კუთხით, ასევე სხვადასხვა მნიშვნელობით და მოკლედ სხვა საკითხებზე მეტი ემოციურობით გააკეთა მან აქცენტი, ვიდრე არსებულ პოლიტიკურ რეალობაზე. ასეთი გახლდათ ჟიურის მთავარი პრესკონფერენცია, ფესტივალი რა თქმა უნდა გრძელდება. შემდეგ რეპორტაჟში მე უკვე გეტყვით თუ როგორ რეიტინგებს აგროვებს ფილმები, რა ფილმებს ვნახულობთ და რა პრესკონფერენციებზე ვიკრიბებით აქ ჩამოსული ჟურნალისტები. დიდი მადლობა მარიკა ბაკურაძეს ასეთი საინტერესო მიმოხილვისთვის. პოლიტიკის და ხელოვნების სიახლოვე ყოველთვის დისკუსიის საგანი არის. მართალია კეით ბლანშეტმა კანის ფესტივალის წლევანდელი ჟიურის თავმჯდომარემ უარყო რაიმე პოლიტიკური გავლენა მაგ გადაწყვეტილებებზე. ეს ნობელის პრიზი არ არის, ეს კანის კინოფესტივალია, ასე უპასუხა მან მარიკა ბაკურაძის კითხვას, თუმცა ყველაფერი წინ არის და მათ გადაწყვეტილებასაც ჩვენ მარიკა ბაკურაძისგან ასევე შევიტყობთ. თუმცა ნობელის პრემიით დაწყებული ფესტივალებით დამთავრებული ხელოვნების არც ეს არის რაღაცა პოლიტიკური პოზიცია დააფიქსირო ხოლმე. მართალია წელს მკაცრი იყო მარიკამ თქვა ჟიურის შემადგენლობა ხალიჩაზე შემოსვლის წინ პირდაპირ გამოიერეს ფოტოების, სელფების და ავტოგრაფების გარეშე, მაგრამ მარიკა ყოველწლიურად ახერხებს მაინც ესეთი ვარსკვლავების ავტოგრაფების მოაგროვებას. მე მოუთმელად ველოდები ხვალინდელ დღეს, სადაც მარიკა კიდევ უფრო მეტ ვარსკვლავების ავტოგრაფს გვანახავს. ჟიურის გადაწყვეტილება არ ვიცით, თუმცა ფესტივალის გახსნის დღეს ყოველი შემთხვევაში სერებრენიკოვის მხარდასაჭერი აქცია მოეწყო წითელ ხალიჩაზე, რაც ნამდვილად რთული სათქმელია, რომ პოლიტიკისგან სრულიად თავისუფალია, იმიტომ რომ ხელოვნებას დიდი სიტყვა ეთქვის და ხელოვნებას ყოველთვის აქვს შედეგი, თუნდაც პოლიტიკური მოვლენების განვითარების პროცესში. მოკლედ, მადლობა მარიკა ბაკურაძეს. მარიკა ბაკურაძეზე არანაკლებ საინტერესო თემით უნდა განვაგრძოთ ახლა საუბარი. ტრადიციული რუბრიკა წესები მშობლებისთვის. თიკა წერეთელი უნდა შემოგვიერთდეს ახლა სტუდიაში. შუადღე მშვიდობის თიკა. შუადღე მშვიდობის.
დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან აქტუალურ თემაზე, მტკივნეულ თემაზეც, მაგრამ იმედი მაქვს ამ თემის ირგვლივ ძალიან ბევრ პასუხს გავცემთ და მიიღებენ მშობლები საჭირო ინფორმაციას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბულინგზე. ბულინგი ქართულად ნიშნავს ჩაგვრას, გარიყვას, დევნას. ეს არ არის ახალი, ბუნებრივია, დიდი ხანია არსებობს ეს საქართველოშიც და არა მხოლოდ საქართველოშიც, მთელ მსოფლიოშიც. ყველა ცდილობს რომ ებრძოლოს ბულინგს, მაგრამ ხან გამოგდის, ხან არ გამოგდის. ბავშვებს საერთოდ ამ თემაზე საუბარი ძალიან უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ რთულია და სწორედ ამიტომაც შეიძლება ბულინგს ეძახიან სიჩუმის შეთქმულებას. სოციალურ ქსელში ძალიან ხშირად ეხმაურებიან ხოლმე ამ თემას და ჩემი ერთ-ერთი Facebook მეგობარიც გამოეხმაურა, იმიტომ რომ მასაც კონკრეტულად შეემთხვა მის შვილსაც გარკვეული ისტორია და მან დასვა ისეთი შეკითხვები, რომლებიც ალბათ ძალიან ბევრ მშობელს უჩნდება და მე ახლა ციტირებას მოვახდენ, ძალიან დამაფიქრა იმან თუ როგორ უნდა მივაწოდო ჩემს უფროს გოგოს ცხოვრების ავკარგიანობის თემა, ადამიანების სიჭრელე და დედალამაზობა. როგორ ავუხსნა რომ ხშირად ეტკინება გული, ხშირად დაწყდება გული რაღაცეებზე, ბევრი მეტგაცრუებას გადაეყრება, ბევრ რაღაცას გადააფასებს ცხოვრების მანძილზე. ბავშვის გონება სათუთი და მგრძნობი არია, კეთილი და ალალი, მაგრამ დავრწმუნდი რომ ყველასი არა და ასე შემდეგ. ამ სტატუსის ავტორი ერთმა ფაქტმა გახადა იძულებული, რომ ეს სტატუსი დაეწერა, მივიდა მისი შვილი სახლში და უთხრა, რომ დედა, მე ჩემო მეგობარმა დღეს მითხრა, რომ შენ კეთილი გული, შენ კი მართალია კეთილი გული გაქვს, მაგრამ შეუხედავი ხარო. ეს ბუნებრივია, ძალიან მტკივნეულია ბავშვისთვის და მტკივნეულია ხოლმე მშობლებისთვის და ძალიან ხშირად მშობლებმაც არ იციან ზუსტად რა პასუხი გასცენ, რა რჩევები მისცენ ხოლმე შვილებს. დღეს ჩვენ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ, როგორ მოვამზადოთ ბავშვები იმისთვის, რომ ნაკლებად გახდნენ ბულინგის მსხვერპლი და როგორ დაიძვრინონ თავი ამ ბულინგიდან და ასევე როგორ მოვიქცეთ მაშინაც თუ ჩვენი შვილი სხვაზე ძალადობს. ამის შესახებ ჩვენ ფსიქოლოგი აუცილებლად დაგვაკვალიანებს, მანამდე ფრაზები მინდა შემოგთავაზოთ, რომლებიც ძალიან ნაცნობია ჩვენთვის და ხშირად იყენებენ ხოლმე ამას ბავშვები სკოლაში და საბავშვო ბაღშიც და ასე შემდეგ. რამხელა ცხვირი გაქვს, რამ სუქანი ხარ, ელამო, ათოსანა, ოროსანო, ლილიპუტო, რას გავხარ, ეს რა ჩაგიცვამს და ასე შემდეგ. ეს არის ფრაზები, რომლებიც ერთი შეხედვით შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს ძალიან მტკივნეული, მაგრამ ბავშვებისთვის ეს ძალიან მტკივნეულია და შემდეგ უკვე გადადის უფრო დიდ კონფლიქტში. მე გამოკითხვა ჩავატარე მშობლებში და მშობლები და პედაგოგი გამოვკითხე ასევე და ვნახოთ რას ამბობენ ისინი თავიანთი გამოცდილებიდან. კლასში ვიყავით ბავშვები, არ იყო გაკვეთილი და მერხის მაგიდაზე იჯდა ჩემი კლასელი ერთ-ერთი, ზუსტად მახსოვს მის სახელი და გვალი. და ხურდები ისროლა ესე ფული. და აჰა, ვისაც გინდა თუ აკრიფეთო და ძირს დაყარა ეს ფული. და ძალიან ბევრი ვიყავით ისეთი, ვისაც ძალიან გვინდოდა ეს ფული რეალურად, იმიტომ რომ ეს მართლა ის წლებია, როცა ბოთლებს ვაბარებდით და ასე შოულობდით ფულს, პირდაპირ გაგებით. მაგრამ ვინ გაბედავდა ახლა, რომ იმის სასაცილოდ ჩაგვეკდო საქმე და ამიტომ ესე შორიდან ვუყურებდით იმ ხურდებს და ახლა ბოლო დროს როცა ბულინგზე საუბრობთ ხოლმე მე სუმახსენდება ეს ამბავი და სულ მაინტერესებს ის ხალხი რომელიც ესე გვექცევა და სად არიან ახლა ცხოვრება. ძალიან ცუდი შეგრძნება იყო და ვგრძნობდი იმას რომ არ მინდოდა სულ მათი ნახვა ყოველდღე. ხშირად ხდება თქო დაცინვა, გაუგებრობა, რაღაცა ვერ გაიგო, შეეშალა გაკვეთილის მოყოლის დროს, პასუხის გაცემის დროს რაღაც და დასცინა. მტკივნეულია ძალიან, ხო? ხდება შესვენებაზე ამის ასეთი შემთხვევები თამაშის დროს, როდესაც ერთი აიღებს ინიციატივას და უნდა თავისი წესებით ათამაშოს დანარჩენი ბავშვები. ბავშვი იქ უფრო გახსნილია სკოლაში და როგორც უნდა ისე იქცევა. სახლში კიდე ისე იქცევა, როგორც მშობელს მოსწონს. და ეს პრობლემა გვაქვს და გონია ჩვენ მშობლებს, რომ უი, რა კარგები არიან, ჩვენთან კარგად იქცევა, სკოლაშიც ეგრე იქნება. მაგრამ ეს ესე არ არის და ეს ზოგადად ჩვენი პრობლემაა. შენ სუქანი ხარ, ან გამხდარი ხარ, შენ ცუდი ხარ და გადი არ გეთამაშები, არ გელაპარაკები და ახლა რასაც ვაკვირდები, მე მგონი ყველაზე დიდი პრობლემა უფროს კლასელებში არის დასაკუთრება მეგობრის. ანუ მე თუ შენი მეგობარი ვარ, შენ აღარ გაქვს უფლება რომ სხვისი მეგობარი იყოს და ეს არის ძალიან მწვავე. ვეხმარებით ჩვენ რასაკვირველია სიტუაციის შეფასებაში, ეს არ უნდა იყოს ასე ვთქვათ საქმის გარჩევა, ხო, ეს უნდა იყოს საქმის განხილვა. და შემდეგ აუცილებლად მთავრდება შერიგებით.
ძალიან საინტერესო რაღაც თქვა ახლა პედაგოგმა აუცილებლად თარდება შერიგებით და უბრალოდ ეს შეიძლება მოხდეს დაწყებით კლასებში უფრო მარტივად, იმიტომ რომ პედაგოგი მათთვის ავტორიტეტია უფრო მეტად, ვიდრე მაღალი კლასების ბავშვებისთვის, თუმცა ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ პედაგოგის წინაშე რიგდებიან ხოლმე ბავშვები და მერე ეს დაძაბულობა კლასის გარეთ მაინც გრძელდება. ამ თემაზე ჩვენ ფსიქოლოგი შემოგვერთდება უკვე მეორე ბლოკში და უფრო დეტალურად გვეტყვის, როგორ უნდა მოიქცეს სკოლა და საერთოდ რა როლი აქვს სკოლას, სკოლის და მშობლის ჩართულობას ბავშვის ძალადობაში. აბა გისმენთ. თიკა, ჩვენ დროს ყოველთვის ეწერა მოსწავლეთა უფლებები და ვალდებულებები. თუმცა ეს ეწერა და ეკიდა და ჩვენ ამას არ ვკითხულობდით, ან თუ ვკითხულობთ, არ ვაქცევთ ყურადღებას და ძალიან ხშირად, albათ ჩვენ თაობაში უფრო ხშირად იყო ჩაგვრა, ქართული ენაც რო არ ჩარგვლოთ და ბულინგი არ გამოვიყენოთ ეს სიტყვა. და ამის გამო ტერმინი რომ შემოვიდა ახალი, შეიძლება მაგიტომაც გონიათ, რომ ეს არის ახალი. ნამდვილად არ არის. ახლა მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის კრებითი სახელი, რომელიც მოიცავს თავის თავში ძალადობასაც, ჩაგვრასაც, დევნასაც. და ახლა იმდენად გამახვილდა ამაზე ყურადღება, თუნდაც მსგავსი ტიპის გადაცემები, კვლევები, რაღაცა სოციალური კომპანიები ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა მიცის, რომ რაღაცა მოეკითხება პედაგოგები მეტ ყურადღებას ამახვილებენ და რაც უფრო მეტი იქნება აქტივობა დარწმუნებული ვარ ეს პრობლემა. კი, პედაგოგებზე ნამდვილად ბევრი არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენ მშობლები, ვინც მუშაობთ, მინდობილი ყავს მათზე საკუთარი შვილები და არაერთ მშობელს არის ათეულობით მშობელი. შენ რამე შემთხვევა თამთა შენ შვილთან დაკავშირებით ბულინგის შემთხვევაში? ჩემ შვილთან დაკავშირებით საბედნიერო ჯერჯერობით არ მქონია, ხშირად ვესაუბრები ამ თემაზე, რომ რაიმე არ გამომრჩეს, ვცდილობ რომ არ გამომრჩეს, თუმცა ბავშვობაში მე მახსენდება რაღაცაები, ხშირ შემთხვევაში მეც მithქვამს ცუდად ჩემი მეგობრებისთვის. ახლა მახსენდება მრცხვენია ისინი რომ ხვდებიან მართალია, თუმცა მათაც უთქვამს და წლობით გამყოლია რაღაც კომპლექსი. მაგალითად, ადრე მითხრეს, რომ ძალიან დიდი ყური მაქვს და ძალიან ბევრი წელი მეგონა, რომ ძალიან უშნო ვიყავი ამის გამო. ყოველ შემთხვევაში ეს ის ასაკია, როდესაც ნებისმიერი სიტყვა წლები გრჩება გონებაში და შემდეგ უკვე კომპლექსები და ეს უფრო რაღაც დამატებით შეზღუდავს უწესებს ბავშვების საკუთარ თავს, ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება არის, რა თქმა უნდა, საჭირო და ამ ყველაფერში ჩემი აზრით მასწავლებლების როლი არის ძალიან დიდი. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ნიკოლოზ. ჩვენ ამას განვავრცობთ აუცილებლად, იყო მოსაზრება, რომ ჩვენს თაობაში თითქოს ბიჭებში უფრო იყო ეს ბულინგი და გოგოებში ნაკლებად, ეხლა უკვე გათანაბრებულია ეს და ერთნაირად ეხებათ როგორც გოგონებს, ასევე ბიჭებს. დაცულია სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და შემდეგ უკვე ფსიქოლოგი ელენე ჯაფარიძე შემოგვერდება დაკვლევად. როგორ მოვიქცეთ, როდესაც ჩვენი შვილი ბულინგის მსხვერპლია, ან პირიქით, სხვებზე ძალადობს? საიდან ჩნდება ჩაგვრისა და დევნის სურვილი და როგორ გახდა ბულინგის მსხვერპლი მოძალადე? იმის გამო, რომ მომეპოვებინა ჩემი კლასელების, ჩემი თანატოლების ნდობა, მეც ვაკეთებდი იგივეს, რასაც ისინი აკეთებდნენ ჩემს მიმართ. ფსიქოლოგის რეკომენდაციები მშობლებს რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. პირდაპირ ეთერში და ჩვენთან ერთად იმყოფება ფსიქოლოგი ელენე ჯაფარიძე. ჩვენ ვსაუბრობთ ბულინგზე, ძალიან მწვავე და აქტუალური თემაა. მოგესალმები ელენე, მადლობა მოგზანებისთვის. ელენე, ჩვენ წინა ბლოკში ვისაუბრეთ პედაგოგის დამოკიდებულებაზე ზოგადად და სკოლაში და ბაღში ხდება ძირითადად ეს ბულინგი. რამდენად მნიშვნელოვანია პედაგოგის ჩართულობა და საერთოდ რა როლი აქვს პედაგოგს? გამარჯობათ, დიდი მადლობა. პედაგოგის როლი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, მაგრამ სანამ გადავიდოდე პედაგოგზე საუბარს, მინდა ვთქვა, რომ რითი განსხვავდება ბულინგი, თქვათ, ერთჯერადი კონფლიქტისგან, ჩაგვრისგან, რომელიც შეიძლება ერთხელ განხორციელდეს და არქანდა სისტემატიზაცია, ხო? ბულინგი არის ქცევა, რომელიც მეორდება. როდესაც არის მსხვერპლი ამოჩემებული, როდესაც ეს ამოჩემება განიჭებს შენ მოძალადეს სიამოვნებას და როდესაც განმავლობაში მიზან მიმართულად სისტემატიური ხასიათი არის ის კომპონენტი, რომელიც ამას ახასიათებს. რა თქმა უნდა, პედაგოგი არის ზუსტად ის კონკრეტული ადამიანი, რომელიც ამას ესწრება, ან შეიძლება ვერ ესწრება, მაგრამ კლასში აუცილებლად უნდა ქონდეს იმისი წარმოდგენა, რომ შეიძლება მსგავსი რაღაცები არსებობდეს.
ვინ ხდება ბულინგის მსხვერპლი, ხო? ეს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ნებისმიერი ბავშვი შეიძლება გახდეს ბულინგის მსხვერპლი და ნებისმიერმა ბავშვმა შეიძლება დაჩაგროს. ამის მიმართ შენ არანაირი ბერკეტი არ აქვს როგორც ადამიანს, იმიტომ რომ არ იცი რა ტიპის ინტენსიური შეიძლება იყოს, თქვა ზემოქმედება შენზე. ძლიერია ფიზიკურად მაგას არაფერი არ უჭერს, მაგალითად მოხერხებულია მაგას არაფერი არ უჭერს, ესეთი მიდგომა არ აქვს. რა თქმა უნდა, მაგრამ აი მე მოვისმინე, თქვა პედაგოგი იძახდა იმას, რომ ხდება ამ ყველაფრის განხილვა და ჩვენ ამას განვიხილავთ. და თქვა შემდგომ თქვა კონფლიქტში მყოფი ორი ადამიანი ერთმანეთს უხდის ბოდიშს და რიგდება, ხო? პირველ რიგში აქ რა არის, რომ მასწავლებლის თანდასწრებით რომ შერიგდება, ეს არ ნიშნავს, რომ გაცნობიერებულია მთელი ის სასტიკე, თუ იყო მსგავსი რაღაცა, რას გულისხმობს, რატომ ჩავიდინე, რა ვატკინე იმ მეორე ადამიანს და ეს სწრაფი ბოდიშის მოხდა სულ არაფერს არ გვაძლევს. პირიქით, უარესია. იმიტომ რომ ეს არის ფორმალური. შეგვარიგებდნენ უკაცრავად გაწყვეტინებთ, ჩაეხუტოთ, გადახვეთებდნენ და რო გადახვედნენ უკანა ეზოში გელოდა. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით და ეს არის ბევრად უფრო ბუნებრივი რეაქცია, ვიდრე ის, რომ როდესაც მე მაგ კონფლიქტი ვიღაცასთან ეგრევე ავჭი და ჩავეხუტო, ხო? მე ამით ვთამაშობ, უბრალოდ მასწავლებელს ვამშვიდებ, ამ მაგალითად კლასს ვამშვიდებ, მაგრამ ჩემში ეს კონფლიქტი გრძელდება, ისევე როგორც იმ ბავშვში, რომელიც იყო დაჩაგრული და იმ ბავშვში, რომელმაც დაჩაგრა. აბა როგორ უნდა მოიქცეს? ჯერ ერთი მასწავლებელმა უნდა მისცეს დრო. მან არ უნდა მოითხოვოს ეგრევე, რომ კონფლიქტი გადაწყდეს, იმიტომ რომ კონფლიქტის ეგრევე გადაწყვეტა არ ნიშნავს კონფლიქტის გადაწყვეტას და შეიძლება იყოს ესკალირებული. მეორე, მასწავლებელმა შეიძლება ორივე დაიბაროს, თანაბარ პირობებში დააყენოს ორივე ადამიანი, მოერიდოს ყოველგვარი იარლიხებს, რომ ეს არის მოძალადე, ეს არის მსხვერპლი, ამის აბსოლუტურად არაფერს არ გვაძლევს, გარდა იმისა, რომ კიდევ უფრო მეტად ღვივდება ბავშვებში მსხვერპლის განცდა და მსხვერპლობა და მოძალადის განცდა და მოძალადეობა და მეორე, მასწავლებელმა აუხსნას, რა იყო ამ კონკრეტულ საქციელში მიუღებელი. სამწუხაროდ საქართველოში სკოლებს არ აქვთ ბულინგთან ბრძოლის სტრატეგია. სკოლას არ აქვს ერთი სქემა, რომელსაც ითვალისწინებს ყველა მასწავლებელი. და დამოუკიდებლად ცალ-ცალკე, როდესაც მასწავლებლები იწყებენ ამ საკითხთან ბრძოლას, ამ ბრძოლას არ მივყავართ ეფექტური შედეგისკენ, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ერთი გამართული სტრატეგია და ამით უნდა ვიწყებდეთ საერთოდ სწავლას. ანუ პირველი კლასიდან უნდა ხდებოდეს ბავშვთან საუბარი, რა არის ბულინგი და რა არ არის ბულინგი. ის რომ მე შენ თმას მოგწიწკნი ერთხელ, ბულინგია თუ არ არის ბულინგი. და ასეთ შემთხვევაში რა როლი ენიჭება მთელ კლასს მასწავლებელს და თვითონ იმ ბავშვებს, რომლებიც არიან ამ პროცესში ჩართულები, ხო? ბულინგი ძალიან ხშირად შობს ხოლმე ბულინგს, ასე ამბობენ, ბევრგან წავიკითხე. ჩვენ გვაქვს ერთი პატარა кейსი, სადაც ერთი გოგონა ყვება თავის ნამდვილ ამბავს, როგორ იყო თვითონ მსხვერპლი და მერე როგორ გახადა სხვები მსხვერპლი. ხო მოვისმინოთ და მერე დავბრუნდებით. როცა ერთი სკოლიდან მეორეში გადავედი, თავიდან იყო ზეწოლა, რაცინოა თმის მოქაჩვა, კაბისაწევა, რაღაცების სროლა ერთმანეთისთვის იმის გამო, რომ მომეპოვებინა ჩემი კლასელების, ჩემი თანატოლების ნდობა, მათი სიმპათია, მათთან დავმეგობრებულიყავი. ანუ მეც ვაკეთებდი იგივეს, რასაც ისინი აკეთებდნენ ჩემს მიმართ. შენ იმდენად სასტიკი ხდები მე, რომ აი რთულია გააკონტროლო შენი თავი. მეც ვიყავი მსხვერპლი და გავხადე მსხვერპლი უამრავი ადამიანი. ერთადერთი მეგობარი მყავდა მაშინ, როცა ვიყავი ზეწოლის მსხვერპლი. აი იმ მეგობარზეც ვახორციელებდი მე თვითონ უკვე ზეწოლას. ის გადავიდა კლასიდან, სკოლიდან წავიდა საერთოდ და თქვენთვის ეს იყო ყოველდღიურობა და იმდენად არაფერი არ იყო განსაკუთრებული. მე დედა ჩემს არ უყვებოდი ამის შესახებ. მე გამომყვა ის შეგრძნება, როგორ ვიყავი მე ბულინგის მსხვერპლი და მე როგორ გავხდი შესანიშნავი ესე დამბულინგებელი ბავშვების. აი ესეთი ძალიან საინტერესო მაგალითი გქონდა ნამდვილი ამბავი, ორი სიტყვით თუ შეიძლება რომ შეაფასო. სამწუხაროდ ეს არის ძალიან კლასიკური შემთხვევა იმისთვის, რომ შენ გამოხვიდებ მსხვერპლის როლიდან, იწყებ მორგებას და იმ ბირთს, რომელიც მაგალითად რაღაცა ატმოსფეროს ქმნის სკოლაში და ავტორიტეტულია და ამიტომაც ჩაგრავს სხვებს, შენ ზერგები და იწყებ მათსავით ქცევას იმისთვის, რომ მათ არ გაგრიცხონ. მაგრამ აქაც ხო ისევ და ისევ ვიტყვი, რომ ეს არის ბავშვური პრობლემის მოგვარების სტრატეგია.
ამ ბავშვს, რომელიც არჩევნის წინაშე დგას, რომ ან უნდა იყოს თვითონ გარიყული და მსხვერპლის სტატუსში, ან უნდა მოერგოს სისტემას, სხვა საშუალება არ აქვს. ამ შემთხვევაში ეს უნდა სკოლაში შეთავაზოს, ხო? ანუ აქ მიდის საუბარი, ამ შემთხვევაში ეს ბავშვი გადარჩა იმით, რომ თვითონ დაიწყოს ხობზაძალადობა, მაგრამ მეორე თემა რას ვეძახით გადარჩენას. რას ვეძახით გადარჩენას, გადარჩენა არის თუ არა, ხშირად ცუდად გამომდის, მაგრამ რა გინდა ჩვენ რა მიზანზე გვინდა დავიდეთ. მკვნეულია მისთვის ეს ყველაფერი, რომ იდენტიფიცირება მთხოვა, რომ არ მოვახდინა მის ეს უბრალოდ რა მაინტერესებს. ფაქტობრივად იგივე მინდა ვიკითხო ეს მაგალითი ახლა ბულინგი შეიძლება მოძალადი არ იყოს ბავშვი, თუმცა ცდილობდეს თვით დამკვიდრებას იმისთვის, რომ თავი დაიმკვიდროს, ცდილობს ჩაცმულობაზე აქცენტის გაკეთებას, ფიგურაზე, შესაბამისად ხშირად ბავშვები ერთმანეთის ნაკლსზე მიუთითებენ. ეს შეიძლება რაღაც ჩაგვრის ერთ-ერთ მიმართულებად განვიხილოთ, იმიტომ რომ ხშირად ბავშვებს თავის დამკვიდრება ჭირდებათ საზოგადოებაში და მათთვის საზოგადოება არის კლასი და სკოლა ცხოვრების ამ ეტაპზე. აი, ეხლა მაგალითად ის სტატუსი რო განვიხილოთ, რომლითაც თქვენ დაიწყეთ გადაცემა, ხო, ზუსტად მაგის მაგალითია. ანუ ვიღაცა ცდილობს თავის დამკვიდრებას იმის ხარჯზე, რომ სხვას მიუთითოს, რომ ის თქვათ გარეგნულად არ არის მომხიბვლელი, ხო? პირველი რითიც აპელირებენ ხოლმე ბავშვები არის გარეგნობა, ჩაცმულობა, რაღაცა სხვადასხვა სოციალური უბანი წარმომავლობა, სოციალური კაპიტალი, ან ასე შემდეგ, რაღაც ღონისძიებები, რომლებზეც დადიან და ასე შემდეგ, ხო? რა თქმა უნდა, ბავშვებს ჭირდება თვით დამკვიდრება და ის, რასაც აკეთებენ თვით დამკვიდრებისთვის, არის ხოლმე არასწორი, იმიტომ რომ სხვა საშუალება მათ არ აქვთ. მაგრამ განვიხილოთ თუ არა ამას ბულინგად არის მეორე თემა. რამდენად სისტემატურად ხდება ამაზე მითითება, რამდენად განიცდის ამას მეორე ადამიანი და რამდენად დიდ სიამოვნებას განიჭებს შენ, რომელიც ამას მიუთითებ, ხო? ერთ ძალიან მნიშვნელოვანი თემა სიჩუმის შეთქმულებასაც უწოდებენ ბულინგს. ხო, ბავშვები არ საუბრობენ ამ პრობლემაზე. როგორ ამოიცნოს მშობელმა, რომ მისი შვილი მსხვერპლია? ბავშვები არ საუბრობენ, იმიტომ რომ სწვენიათ ამ თემის და ხშირად მშობლის უკავშირი არის ხოლმე ძალიან არასწორი. ანუ რომელიც ბულინგი არის სხვადასხვანაირი. შეიძლება იყოს პირდაპირი დაჩაგვრა, ცემა, ტყეპა და შეიძლება იყოს არაპირდაპირი, მაგალითად გარიყვა, ჭორების გავრცელება, იგივე კიბერბულინგი, ხო? თელ აი ამ სიტუაციაში შევხედოთ, თქვათ, აი გვაქვს ბულინგი, ხო? ბავშვი რომელსაც ჩაგრავენ მაგალითად და მიდის მშობელთან, მას ეშინია მშობლის უკავშირის. იმიტომ რომ შეიძლება მშობელმა უთხრას, რა გჭირ შენ ახლა დასაჩაგრი, მიდი და შენც დაჩაგრე. მეორე როგორ ამოვიცნოთ, თუ ბავშვის მდგომარეობა არის რადიკალურად შეცვლილი, მაგალითად იყო გახსნილი, გახდა ჩაკეტილი, აწუხებს უძილობა, როცა არ აწუხებდა უძილობა, ან ჩაძინების პრობლემები. წამოვიდა სხვადასხვა ფსიქოსომატური ჩივილები, თავის ტკივილი, უგუნებობა აქვს, უარს ამბობს სკოლაში სიარულზე, აკადემიური მოსწრება დაეცა. ხო, ანუ შეიცვალა ბავშვმა ქცევა, შეიცვალა გუნება განწყობა და შეიცვალა ინტერაქცია გარემოსთან. ამას ხო ყველაზე კარგად მშობელი უნდა ხვდებოდეს. ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ავიღოთ ეჭვი, რამდენიმე ესეთ კომპონენტი თუ გვაქვს, რომელიც მე ჩამოთვალე, რომ რაღაცა ხდება სკოლაში. მაგრამ როგორ უნდა მოიქცეს, იმიტომ რომ ხშირად მშობლებს ეშინიათ ჩარევა, უფრო არ დასცინონ მათი ჩარევის გამო საკუთარ შვილს. როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს? პირველ რიგში მშობელმა უნდა მოусმინოს ბავშვს და უთხრას, რომ არა აქვს მნიშვნელობა, მე შენ გვერდზე ვარ და მე ვეცდები შენ დაგეხმარო ამ პრობლემის გადალახვაში. და მეორე უთხრას, რომ ეს ჩაგვრა არ ნიშნავს იმას, რომ ის სუსტია, რომ ის მართლა ცუდია, რომ ის მართლა არასწორია, რომ ნებისმიერი შეიძლება ყოფილიყო ჩაგვრის მსხვერპლი და მასაც ქონია მსგავსი, ანუ გაუზიაროს იგივე თავისი გამოცდილება. ეს ბავშვებისთვის არის უმნიშვნელოვანი და მეორე როგორ დაეხმაროს. მშობლები თქვენ რაც თქვით, გონიათ რომ უარესიზავენ თუ სკოლას მიმართეს, ხო? მაგრამ რას ნიშნავს უარესიზავენ? შეიძლება ბავშვებამდე არ მივიდეს ეს, მაგრამ სკოლას მოთხოვოს, რომ ჩაერიოს ისე, რომ არ იყოს ეს ბავშვი გამოკვეთილი. სამწუხაროა რომ სკოლა ხშირად არ არის ამისთვის მიზანი, მაგრამ უნდა და მეორე ვინც არის ასე ვთქვათ ჩაგვრელი იმის მშობელთან კონდეს კომუნიკაცია. ბულინგი არ არის თემა, რომელსაც სამწუხაროდ მხოლოდ ბავშვები შეძლებენ მოაკვარონ. მე ისევ და ისევ ვიტყვი რომ სიმწოვეს გააჩნია როგორი ბულინგი გვაქვს, მაგრამ მაინც რომც მთავრდება ბულინგი შედეგს ტოვებს. აი მოძალადის ის რომ მე ვარ უშნო ის შეიძლება მთელი ცხოვრება გაგრძელდეს, იმიტომ რომ ამ ბავშვებს
ბავშვებისთვის დღეს არის მთავარი სოციალური უკუკავშირი თანატოლებისგან რა აქვს. აი მოძალადესაც რომ ვისაუბროთ, ხო? მოძალადესაც ცხადია აქვს პრობლემა და მე მახსენდება ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც მოძალადის მშობელმა ერთ-ერთი შემთხვევა, რომელიც ჩემს გარშემო მოხდა, მოძალადის მშობელი საერთოდ ვერ აღიქვამდა პრობლემას მის შვილთან დაკავშირებით და ესეთ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, თქვენ უფრო მეტი გაგახსენდებათ, რა პრობლემა აქვს ბავშვს, როდესაც ის ძალადობს მიზანმიმართულად, კონკრეტულად ერთ ადამიანზე. იცით რა, ამ პრობლემებზე რომ დავიწყოთ საუბარი, შეიძლება ვერასდროს ვერ მოვჩვენოთ, იმიტომ რომ აქ არ არის ხოლმე მხოლოდ ერთი პრობლემა. შეიძლება იყოს ძალიან ბევრი პრობლემა. მშობლის მხრიდან უგულელყოფა, მშობლის ყურადღების ნაკლებობა, რაღაცა სხვადასხვა ძალიან ბევრი. ბულინგთან მიმართებაში მხოლოდ მიზეზის ძიება ჩვენ არაფერს არ გვაქვს. ნიშნებია არის კონკრეტული განხორციელების სტრატეგია. მშობელი, რომელსაც ეუბნებიან, რომ მისი შვილი ვიღაცას ჩაგრავს, უნდა კონდეს იმდენი შეგნება, რომ მიიღოს ის, რასაც ეუბნებიან. ანუ გინდა არ გინდა, ამას ვერ გაექცევი. გაარკვიოს, რას ამბობენ სხვები მის შვილზე და აუცილებლად მოусმინოს საკუთარ შვილს. დაელაპარაკოს. ეცადოს დაანახოს მაგალითები, რა არის კარგი, რა არის ცუდი და გამარკვეს, რისთვის სჭირდება ამ ბავშვს ეს ქცევა, იმიტომ რომ ეს ქცევა არის სიმპტომი. მას სხვადასხვა რაღაცის რეალიზებისთვის სჭირდება თავისი სუსტი ნახოს და დაჩაგროს, იმისთვის რომ თვითონ უკეთესად იქნოს თავი, მაგრამ რეალურად ამით რა თქმა უნდა პრობლემა არის მშობელში, პრობლემა არის ბავშვში, მაგრამ ძირითადად ბავშვი არის ის ანარეკლი, რაც ხდება ხოლმე ოჯახში. და პრობლემა არის სკოლაში, იმიტომ რომ სკოლამ უნდა შექმნას ისეთი სივრცე, რომ ამაზე იყოს მართლა დაწყებითიდან საუბარი, რა არის ბულინგი და რა არის მისაღები ჩვენი სკოლისთვის და რა არ არის მისაღები. და იგივე ეს რომ ჩაშვება ხასიათი არ ქონდეს ამ იდეოლოგიით თუ ვერ გავსდით ჩვენ ახალ თაობას, ხო ისევ იგივე იდეოლოგია იქნება, რომ ეხავს დედას უთხრა, მამას უთხრა, მასწავლებელს უთხრა და ჩამშვები იქნება და მაგის შედეგად შეიძლება მოკლას. ზოგჯერ ისე ხდება ხოლმე, რომ ბავშვები ძალიან პატარები არიან, შეიძლება მაგალითად ერთმა მოგწერა, ერთმა გოგონამ, რომ მისი შვილი პატარა მოედანზე, სათამაშო მოედანზე უფროსმა ბიჭმა დაჩაგრა, ნუ ბავშვმა ჩათვალა რომ იყო დაჩაგრული, იმიტომ რომ უთხრა რომ ჩამოსრიალდიო, ამას არ უნდოდა და მაინც ჩამოასრიალა. ასეთ რომ 3 წლის ბავშვს რა შეიძლება ურჩიოთ? ძალიან დაბნეული იყო დედა, არ იცოდა რა უნდა ერჩია. ბავშვმა თუ ჩათვალა რომ ის დაიჩაგრა, ეს ნიშნავს იმას რომ ის დაიჩაგრა, იმიტომ რომ მისი ემოცია მას ეუბნებოდა რომ ეს იყო უსამართლობა. დედა შეიძლება გაესაუბროს და უთხროს რომ ზოგჯერ ესეთი რაღაცები ხდება, მისი საქციელი იყო არასწორი, მაგრამ დედამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოუწოდოს, რომ მანაც მსგავსი რაღაცა განახორციელოს. ძალიან ხშირად ისე ხდება ხოლმე. სტუმარიც რო არ დავჩაგროთ, ეხლა მე არ სიკონდაში ხშირად ხდება ხოლმე, რომ შესაძაც ბავშვი მოდის პრობლემით, ერთი ესეთი ისტორიაც გვაქვს, მოვიდა ბავშვი პრობლემით და მე ბაბუ მაგალითად ურჩია, რომ წადი და შენ დაემუქრე. და სხვათა შორის ამით იმ მომენტში ბავშვმა მოაგვარა ეს პრობლემა. აი აქ რა რისკებთან გვაქვს საქმე? დაუმეგობრდა ის თავიდან მანამდე ყოფი მოძალადე იმ ბავშვს, ახაც ჭყალებში მოძალადე რა თქმა უნდა. და აღარავინ აღარ დასცინოდა. აქ რა რისკებთან შეიძლება გქონდეს? პირველი ამითი ბავშვმა დაუმტკიცა იმ მეორე ბავშვს, რომ მათი ძალები მკვეთანაბრად არის გადანაწილებული და ის აღარ არის სუსტი სამპულოში და ამოიწია. შეიძლება ყველაფერი გაგრძელდეს ფანტასტიკურად და ამ ხალხმა გააგრძელოს მეგობრობა და აღარავინ აღარ დაჩაგრონ, მაგრამ შეიძლება შეკრან კოალიცია და იმისთვის, რომ აი ეს ბავშვი ისევ სტატუსობრივად არ ჩამოვიდეს ქვემოთ და არ იყოს ისევ ჩაგრულის პოზიციაში, იმ აქტიურ ტიპს, რომელიც მანამდე მას ჩაგრავდა, ხელი შეუწყოს, რომ რაღაცა სხვა ბავშვებზე გააგრძელოს ჩაგვრა. ამას ვერ იტყვი, იცით რა, ამის პროგნოზირება არის შეუძლებელი, არის არასწორი, იმიტომ რომ ასე ბავშვს რაღაცა იარლიხს აყენებ. თუმცა ეს არის ზუსტად ის ვალდებულება, რომელიც სკოლის პედაგოგს თავში უნდა ქონდეს. რომ შეიძლება ეს ესე განვითარდეს და მაქსიმალურად იმუშაოს პრევენციაზე, რომ ეს ესე არ მოხდეს. დედმამიშვილებს შორის ხდება ხოლმე ძალიან ხშირად დაძაბულობა და ზოგჯერ მშობლებს ეშინიათ, რომ ვაიმე ერთი ძალადობს მეორეზე და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან სახალისო მხიარული ბავშვები გვყავს. პატარა ვიდეო გადავიღეთ, ახლა ვნახოთ ის და მერე განვიხილოთ. არის თუ არა საშიში დების და ძმების ჩხუბის სახლში. მე ვიწყებ ხოლმე, არ ვიცი, სუთხასიაძე როცა ვდგავარ, ნუცას ვამწარებ. და მერე ნუცა ცემს. ნუცაზე მეტი სიტყვები.
გაჩერეგენ აი ხათორებში. მე რო ვარტყავ ყოველთვის მე მათანაშაულებენ. ჩემ ტანსაცმელს იცვამს და უკითხავს. აუ შენ რა გინდა მინდა დავიცვო. აი ასე იქნება. ეხლა ჩემ ტანსაცმელი აჩვია. შენ არ გაცია? აი ნუ ჩატ. მაიკა ჩემი გაცია შარვალიც და ფეხსაცმელიც. ხუბობდით დედა სვიდოთ რომ მეტად უყარს ნაკლებად უყარს და ეხლა მე უფრო ვარდი. რაღაცა რომ ვაფუჭებ დედას არ ვეუბნები და სალას ვეუბნები და მერე ეგ მიყენებს და რასაც უნდა იმას ვუკეთებ ყოველთვის. დილით დასაცმელს ვუმზადებ, წყალი მიმაქვს. მე რომ არიკა ვიყო, არაფერს არ ვუზავდი. ორივე სახლი რა. მე კიდე არაფერს არ ვუზავდი. როგორც პრეზიდენტი იწყალებს ადამიანებს, ეგრე შევიწყალებ. დასრულდა ჩვენი პატარა ვიდეო. ელენი, არის პრეზიდენტის შეწყალება რო იცის, ბავშვმა მეტი რა გინდა. ბულინგის კატეგორიაში არ გავიყვანე. ეს არის კონკურენცია დედის ყურადღების და სიყვარულის მოსაპოვებლად, რომელიც ყველა სიბლინგს ახასიათებს და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი. ჩემი შვილებიც ერთმანეთს ესე ვიტყოდი, რომ ხშირად ხოცავენ დედის ყურადღებისთვის, ერთმანეთის ტანსაცმლისთვის და ასე შემდეგ, მაგრამ ბულინგში ამ კონკრეტულ შემთხვევას ნამდვილად ვერ დავარქმევდით ბულინგს, იმიტომ მე არ მგონია რომ ამ ბავშვებს სიამოვნებდეთ ერთმანეთის წენინება. რაღაცა უფრო თამაშს გავს. ხო, და უკვე ურთიერთობის გადასული. ხო, ერთი გაუცნობიერებელი ქმედება შეიძლება განსაზღვრავდეს, რომ რაღაცა ბავშვმა მე ეს ააგოს თავისთვის და რაღაცა ქვეცნობიერებას ილეკებოდეს. ნაკლებად ვუყვარ და ის უფრო მეტად უყვარს. ეს არის ტიპიური კონკურენცია, რომელიც ყველა და-ძმაში და ყველა დედის მიმართ განიცდის, რომ მე ვიყო განსაკუთრებული, მე ისევე ვუყვარდი, როგორც ჩემი მეორე და-ძმა. მაგალითად, რომ ჩხუბობენ ის უფრო არამებრუნებია. ეს ლეგალიზებული უნდა იყოს ბავშვებისთვის თავიანთი ემოციების გამოხატვა, თავიანთი უკმაყოფილების და თუნდაც ერთმანეთის მიმართ გარკვეული რაღაცა უკმაყოფილების. არ უნდა ეშინათ, მაშინ გაიზრდებიან აბსოლუტურად ჯანსაღ პიროვნებებად და თუ ეს არის დათრგუნული და ყველანი კარგად იქცევიან. ჩემთვის ეს უფრო შემაშფოთებელი იყო, როცა ყველა კარგად იქცევა. და მარიკა კი არა და ელენი, თუ შეიძლება ორი სიტყვით გითხარი რო შევაჭამოთ დღევანდელი თემა ბულინგი, რა უნდა რა ვისწავლოთ, რა გაკვეთილი ჩაგვიტარდა. ეხლა დღეს ჩვენ მშობლებმა რა ჩავინიშნოთ, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ვიცოდეთ, რომ ჩვენი შვილები ნაკლებად გახდნენ ბულინგის მსხვერპლი. პირველ რიგში მშობლებმა აუცილებლად ვიფიქროთ მნიშვნელობაზე ჩვენი უკავშირისა და ჩვენი უკავშირი იყოს მხარდაჭერითი და არა დამტუქსველი ჩვენი ბავშვების მიმართ, რა იმასაც არ უნდა წარმოადგენდეს ბავშვი გინდა მსხვერპლის ამპლუაში იყოს და გინდა მოძალადის ამპლუაში, მოვუსმინოთ ჩვენ შვილებს და გავიგოთ რას პასუხობენ საკითხთან დაკავშირებით, ჩავრთოთ ხოლმე სკოლა და სკოლას მეტი მოვთხოვოთ ამ საკითხზე მუშაობა, ვიდრე აქამდე მუშაობს. და აუცილებლად გვახსოვდეს, რომ ბულინგი არ არის მხოლოდ ბავშვების მოსაგვარებელი საკითხი, იმიტომ რომ შეიძლება ბავშვებმა გართულონ და სერიოზულ ფატალურ შედეგამდე მივიდეთ და გვახსოვდეს ის, რომ არ იბადებიან ბავშვები არც მსხვერპლებად და არც მოძალადებად. ისინი ამათ ხდებიან და ამაში მეტი წილი პასუხისგებლობა უფროსებზეა. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო გამოვიდა მე მგონი და ინფორმაციული ჩვენი მშობლებისთვის, მაყურებლებისთვის ჩვენი გადაცემა. მე აქვე მინდა დაგემშვიდობოთ და მაყურებელს უბრალოდ შევახსენებ, რომ გვერდს Facebook-ზე შეუძლიათ ნახონ ჩვენი გვერდის წესები მშობლებისთვის, მოიწონონ და ნახონ ყველა ჩანაწერი ჩვენი გადაცემის და გადაცემის შემდეგ არ შემიძლია მე არ დავაანონსო. რეკლამის შემდეგ აუცილებლად შემოგვიერთდება ნიკოლოზ რაჭველი, რადგანაც მას აქვს ძალიან საინტერესო წამოწყება, ხელოვნება, ძალადობის წინააღმდეგ და პირდაპირ ისე კარგად ებმის ამ ჩვენს თემას და დანარჩენს თამთაგვეტყვის. კი ბატონო, UNICEF-ის კეთილი ნების ელჩი ნიკოლოზ რაჭველი შემოგვიერთდება რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. იმედის დღე პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას ნიკოლოზ რაჭველი შემოგვიერთდა, რომელსაც სულ ახლახანს კიდევ ერთი სტატუსი მიენიჭა ბავშვთა ფონდის UNICEF-ის კეთილი ნების ელჩი გახდა. ის გილოცავ ნიკოლოზს და მართლა ძალიან თემატურია ჩვენი გადაცემის წინა ნაწილში საუბრობთ ბულინგზე, ეგრეთ წოდებულ ჩაგვრაზე, რომელიცაც ესეთი აქტუალურია ეს პრობლემა დღესაც და იყო ყოველთვის და აი შენ რა პასუხისმგებლობა შეგძინა ამ სტატუსმა და აი მაგალითად რა აქტივობებს გეკმაო, რომ შენი დამოკიდებულება გამოხატო ბულინგისადმი.
იცი, სხვადასხვის არ იქნება სწორი რომელიმე სტატუსის გამო ხელოვნურად შენს თავს აიძულო რაც მაგრამ ეს ყოველდებულება ხო ჩემთან ისე მოხდა რომ უბრალოდ რაღაცნაირად პროცესებმა და მოვლენებმა რომელიც ძალადობას უკავშირდება არა მარტო ჩვენ დროში არამედ ზოგადად ჩვენ ქვეყნის და სოფლიოს ისტორიაში რაღაც შთაბეჭდილებები გამოიწვია რამაც დაუშვათ მე გამაკეთებინა რაღაც გარკვეული შემოქმედებითი აქტივობები კონცერტი შენ გახსოვს ძალადობის წინააღმდეგ მიმართული იყო ანიტა რაჭველიშვილთან და სულ არაჩვეულებრივი კონცერტი რომელიც საოპერო თეატრში ვნახეთ ჩვენ ახალი წლის წინა დღეებში და მართლაც რაღაცა ეს იყო რაღაც გამოცოცხლება ჩვენ საზოგადოების იმიტომ რომ ეს იმდენად მოულოდნელი იყო იმიტომ რომ მიმართულება ფორმა ჟანრული აღქმა რომ რაღაცა გასაოცარი მდგომარეობაში ჩაგვაგდოს ჩვენ ყველანი ხო აი ამან პრინციპში ხო იცი თავარი ტკივილი ჩემი ის იყო როდესაც წერდი ამ ნაწარმოებს რომელიც შეასრულა ანიტამ ეროვნულმა ორკესტრმა კახის სოლომნიშვილმა როდესაც წერდი ამ მუსიკას ის გამოწვეული იყო იმ ტკივილით რომ ის რაც დაუშვათ ისტორიულად სამართლდება და დაგმობილ არის ხოლმე მაინც არ ნადგურდება და მაინც არ გადადის მხოლოდ ისტორიულ ფაქტში ისე კი ის მაგალითად ფაშიზმი რომელიც ჩვენ ვიცით რომ გასამართლდა ფაშიზმი რომელმაც მოიტანა ძალადობის უკიდურესად მძიმე და შეუგნებელი ფორმები შემდგომ როდესაც თელმა დედამიწამ აღიარა რომ ეს იყო ცუდი თქვენ იცით რომ ნიურნბერგის პროცესში ეს წერტო ყველადან ხო ამის მერე პრინციპში სხვადასხვა წერტილში დღემდე არის ის მოვლენები დღემდე გრძელდება ძალიან მნიშვნელოვანი ძალადობა და ამას არა მარტო დაუშვათ ესე როგორც ჩვენ ამ გადაცემაში საუბრობდით თქვენ სკოლის დონეზე ან ქუჩის დონეზე არამედ სახელმწიფოების დონეზე ჯერ კიდევ არ არის სერიოზული ბრძოლა ამის წინააღმდეგ და აქედან გამომდინარე უარესი მეთოდებითაც კი ხდება ხოლმე ჩვენ სირიის ბავშვები სირია კორეა რა ვიცი აქ შეიძლება უფრო ძალიან ახლოს იყოს და ჩვენ ვერც წარმოგვედგინოს და გააზრებას გვიჭირდეს ამიტომ იცით რა არის ჩემი აზრით მე ყოველთვის ფიქრობ რომ სცენა არ არის მარტო იმისათვის რომ შენი შემოქმედებითი მომზადების ხარისხი წარმოაჩინო შენი ნიჭი რომელიც საერთოდ არ არის შენი დამსახურება რომ გააქვს არამედ ჩემი აზრით სცენა არის იმ ადამიანებისთვის ვისაც აქვს გარკვეული ესეთი პოპულარობით ვინც სარგებლობს საზოგადოებაში ფართო საზოგადოებაში ხელოვანებს გულისხმობ ხო მათ აუცილებლად უნდა გამოიყენონ ეს პლატფორმა იმისთვის რომ თავისი ან შემოქმედებით რა თქმა უნდა მე არ მიყვარს ძალიან პირდაპირ ლაპარაკი მაგრამ აი ხა ისაც ჩვენ გავაკეთეთ მაგალითად შემოქმედებითი კუთხით და იქ გავამძაფრეთ და უშუალოდ ვიდეო კადრების ჩვენებით ხო მე მგონი იმ რაღაცა 1200 ადამიანში ვინც ესწრება ხოლმე ან რამდენიმე ათასში რაღაც თავისებურ დაფიქრებას იწვევს და ესე ყველა თუ რაღაცას თავის წილ გააკეთებს ყველგან ხო შესაძლებელია რაღაცა პროცენტით მაინც უკეთესი გახდეს სამყარო ეს ყველა ხელოვანისთვის ალბათ ყველაზე დიდი ოცნება და ნატურაა რომ სამყარო იყოს იმაზე უკეთესი ვიდრე არის და მათ შორის არის ჩემიც ამიტომ UNICEF-ის კეთილინების ელჩობა არის ჩემი აზრით ჩემთვის რაღაც გარკვეული საშუალება რომ იმ პერიოდში როცა მე ამ სტატუსით ვიქნები რაღაც პატარა წვლილი შევიტანო იმ რაღაც სტიგმების დარღვევაში რომელიც ჯერ კიდევ დაგმობაში რომელიც ჯერ კიდევ არის ჩვენ ქვეყანაში თუნდაც რა გაწუხებთ ყველაზე მეტად თქვენ როგორც კეთილინების ელჩი რას ისურვებდით რა მიმართულებით გტკივათ ყველაზე მეტად პრობლემა რომელიც არის გტკივა არასოლიდარულობა მე ყველაზე მეტად გტკივა იცით აი ის კულტურა რომელიც არ გვაქვს რომ ჩვენ ბოლომდე მთელი არსით და გააზრებით შევძლოთ პატივისცეთ ჩვენგან განსხვავებულ ადამიანებს განსხვავებაში აქ შეიძლება იყოს ჯანმრთელობის შეიძლება იყოს სხვა ეთნიკური რასისტული ხო ყველანაირი აი ამ შინაგანად ჩვენ ესე ვთქვათ გვაქვს გასავლელი რაღაც ეტაპები და გზა იმისთვის რომ ჩვენ ვიყოთ სოლიდარულები და
ღირსეულები აი ამ განსხვავების ავტოშეფასების დროს და შემდეგ ჩვენი ქმედებების ესე ვთქვათ კონტროლია საჭირო და ეს რაღაც ეტაპზე მე გადადის უკვე რაღაც უკვე მოცემულობაში რომელიც აღარ საჭიროებს ესე ვთქვათ პროცესს რომ შენ ამაზე იდარდო იზრუნო და ესე ვთქვათ ბევრი იფიქრო ეს ალბათ ცივილური ესე ვთქვათ მაღალგანვითარებულ ქვეყნებში უკვე მიღწეულია ჩვენთან ახლა რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემა გქონდა მე შორს ვარ იქიდან რომ პირდაპირ ესე კრიტიკულად ვილაპარაკოთ რა საქართველოს იცით რა არის კი მე იმასაც ვიზიარებ რომ ჩვენ ილია ჭავჭავაძის ბედნიერი ერი ძალიან კარგად უნდა წავიკითხოთ ხშირად რომ უბრალოდ მან დაგვიტოვა თეზისები რაც არ უნდა ვაკეთოთ როგორებიც არ უნდა ვიყოთ და მე მგონი დღესაც აქტუალურია ეს თემა მაგრამ მიზეზებიც გვაქვს რის გამოც რაღაცები გვეშლება და მათ შორის მეც აი ხა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი გააკეთე ილია ამბობდა ასევე რომ თეატრი ეს სარკე სადაც უნდა ჩაიხედო და დაინახო შენი მდგომარეობაო რაც დამოკიდებულების და სწორედ პოზიციის გამოხატულებისთვის არის აუცილებელი რომ ხელოვანს ეს განცდა სულ ჰქონდეს მოდით ახლა მოусმინოთ გამორჩეულ ქართულ კომპოზიტორს ბატონ გია ყანჩელს თუ რა მოსაზრება აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით ხშირად მიფიქრია კიდევაც და მithქვია კიდევაც რომ ადამიანები რომლებიც მოდიან საკონცერტო დარბაზში სანამ ისმენენ მუსიკას მე მგონი რაღაცა ცვლილებები ხდება მათში მაგრამ როდესაც მთავრდება კონცერტი და გამოდიან იწყება მათი ყოფა ყოველდღიური აი მერე გაუგებარია რა ხდება ადამიანმა რომელმაც მოისმინა ბახის ჰამოლ მესა მეორე დღეს შეიძლება დანაშაული ჩაიდინოს სწორედ ხელოვნების გავლენაზე ვსაუბრობთ ფაქტიურად მთელი გადაცემა ასე გამოვიდა გადაცემის პირველ ნაწილშიც ვისაუბრეთ ფილმების კონტექსტში ჩვენ ვახსენეთ ჰამბურგის პრემიერა სწორედ იქ გაიმართა ძალადობასთან დაკავშირებით თქვენს მიერ შექმნილი ნაწარმოების პრემიერა როგორ ჩაიარა პრემიერა ამაზეც რომ ეს სხვადასხვა ეს ინტერვიუ გია ყანჩელის ჰამბურგშია გადაღებული მე მიხარია რომ ძალიან ხშირად მეძლევა საშუალება მასთან ურთიერთობის და ამ თემაზეც ბევრ საუბრობთ. სხვა შორის მისი ნაწარმოები ნუმუზუ რომელიც მთელ მსოფლიოში გაჟღერდა სულ 2 წელს ითვლის თუ არ ვცდები მისი შექმნა სწორედ ასევე ძალადობის და მის წინააღმდეგ მიძღვნილია და ძალიან საინტერესო წინასიტყვაობა ქონდა მასვე რომელიც იკითხებოდა ყოველი ამ შესრულების დროს. იცით ჰამბურგში ჩემი პრემიერა და ჩვენი ეროვნული ორკესტრის გასტროლი იყო ძალიან წარმატებული ჩემთვის ხერხულია ცოტა ჩვენზე საუბარი ამ წარმატების ჭრილში მაგრამ მე მაქვს პატივი რომ ჩვენი საზოგადოება ვინც ახლა ჩვენ გვისმენს მოვიწვიო 15 მაისს ოპერისა და ბალეტის თეატრში სადაც სწორედ ის ნაწარმოები რომელიც ჰამბურგში რომლის პრემიერაც ჰამბურგში გაიმართა არა ჩემი ნაწარმოების გულისხმობ მისი პრემიერა უკვე საქართველოში იქნება 15 მაისს ეს პირველ განყოფილებაში და მეორე განყოფილებაში კი ორკესტრი შეასრულებს სტრავინსკის კურთხეულ გაზაფხულს სხვათა შორის ეხა ამ კურთხეული გაზაფხულის დაკავშირებით შეიძლება იმიტომ რომ ეს არის ნაწარმოები ბალეტისთვის რომლის მთავარი შინაარსობრივი სქემა სწორედ არის ძველი წარმართული ტრადიცია სადაც სწორედ მსხვილ შეწირვა ხდებოდა გაზაფხულზე ირჩევდნენ ერთ ახალგაზრდა ქალიშვილს რომელსაც უნდა ეცეკვა სიკვდილამდე და აი მისი გარდაცვალების დროს არ უნდა მოხდარიყო მისი დავარდნა მიწაზე აი სწორედ მაშინ იქნებოდა მოსავალი აი ამ ესე ვთქვათ იქაც ამ წარმართულ ტრადიციებში სხვა რაღაც გარკვეული ესეთი ძალადობრივი აქტები და ალბათ შესაძლებელია რომ ამასაც დაუკავშიროთ თავისთავად ეს მეტაფორული გადასვლა და გამიხარდება თუ 15 მაისს ოპერის თეატრში ვიხილავ პუბლიკას რომელიც ეროვნულ ორკესტრს კახი სოლომონიშვილს და ჩემს მუსიკას მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ამ აქტივობისათვის 15 მაისი შენი დაბადების დღე წინასწარ გილოცავთ და აქვე დაბადების დღე უნდა მიულოცოთ საქართველოს სახალხო არტის გამორჩეულ მსახიობს თეატრსა და კინოს ვარსკვლავს ქალბატონ ქეთევან კიკნაძეს დღეს მისი დაბადების დღეა და გარდა იმისა რომ მან ძალიან ბევრი იმუშავა თეატრში კინოში აქტიურად ეწეოდა პედაგოგიურ მოღვაწეობას და არაერთი სტუდენტი აღუზრდია მეტყველების კულტურას ასწავლიდა ეს თეატრ
ცენტრალურ უნივერსიტეტში და მე მინდა უსურო შემოქმედებითი წარმატება, დიდხანს სიცოცხლე და ბევრი ახალი როლი ქალბატონ ქეთევან ჩვენ ძალიან გვიყვარხართ და გვინდა რომ ძალიან მაგრად იყოთ კიდე ძალიან დიდხანს. დიდი მადლობა და ახლა რეცეპტის დროა ჩვენს ეთერში მოდით ვნახოთ რას მოგვიმზადებს ჩვენი ნუცა ბაიაძე. ავოკადოს სალათი მოცვით ყველაზე პრეტენზიულ გურმანზეც კი ღრმა შთაბეჭდილებას მოახდენს. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 1 ცალი ავოკადო, 1 ცალი ლიმონი, 10 მილილიტრი ზეთი, 1 სუფრის კვებსი დიჟონის მდოგვი, 60 ან 70 გრამი მოცვი, 80 გრამი ყველი მოცარელა, 150 გრამი სალათის ფოთლების მიქსი, მარილი. პირველ რიგში მოვამზადოთ სალათის სანამი. ამისათვის ლიმონი ჯამში ჩავწუროთ. მოვასხათ ზეთი. კარგად გადავურიოთ, რომ ემულსირებული მასა მივიღოთ. დავამატოთ მდოგვი და მარილი და კვლავ გადავურიოთ. შემდეგ მრავალფეროვნებისთვის შეგვიძლია ავოკადო ნაყინის ამოსაღებით ამოვიღოთ და ბურთულები გავაკეთოთ. ბოლოს ცალკე ჯამში სალათს მოვასხათ სანამი. კიდევ ერთხელ კარგად ამოვურიოთ და თეფშზე სალათის აწყობა დავიწყოთ. ავოკადოს სალათი მოცვით მზად არის. გემრიელად მიირთვით. 2018 წელი ონკოუროლოგიის წლად არის გამოცხადებული და სამწუხაროდ ძალიან მოიმატა შარდის ბუშტის, თირკმელისა და პროსტატის სიმსივნეებმა ძალიან საინტერესო ოპერაციების და თანამედროვე მიღწევების ვაგრძელებთ გადაცემას. ჩვენი სტუმრები არიან ექიმები ლევან მოთიაშვილი, ონკოუროლოგი და მალხაზ ბარკალაია, ონკოქირურგი. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რაზე ჩვენ დღეს ვაპირებთ საუბარს, ეს არის ხელოვნური შარდის ბუშტი. მოგეხსენება ძალიან გავრცელებულია ეს პრობლემა სამწუხაროდ. აი რისგან ქმნით ხელოვნურ შარდის ბუშტს, იმიტომ რომ ძალიან ისე ხდება ყოველს. სანამ მოგესალმებით. სანამ დავიწყებდეთ ამ ოპერაციებზე წლებიტალებში საუბარს, უნდა ვთქვათ, რომ საერთოდ ონკოლოგია არის ძალიან ვერაგი დაავადება და მზარდი. ესე იგი ეს ბოლო მონაცემებით 2017 წლის მონაცემებით საქართველოში ახალი შემთხვევა ონკოლოგიური დაავადებულ პაციენტებთან რიცხვი 10,000-მდე გაიზარდა. ასე რომ შარდისაც შეეხება შარდის ბუშტის კიბოს და ამ ოპერაციას ეს არის მართლაც ძალიან დიდი ოპერაცია, მასშტაბური ოპერაცია, რითიც ვამაყობთ ქართული მხარე. მე ადრეც აღვნიშნე რომელიღაც ეთერში, რომ მეზობელ ქვეყნებიდან ჩამოდიან ამ ოპერაციაზე საქართველოში, რომ ეს ოპერაცია გაუკეთდეთ მათ. ხელოვნური შარდის ბუშტის ჩანაცვლება, რომ განვატოთ რომელიც მზადდება, ესე იგი კეთდება ნაწლავისგან, რა ვიცი, ლევანი მისაუბროს ამ თემაზე. პრობლემა რასია, რადგან საუბარი ხომ 20 ადამიანს შარდის ბუშტის კიბო. პრობლემა არის და ეს კიბო იმ ზომის არის, ფორმის არის, ოდესაც ამსაღებია მთლიანად ბუშტი. ამ დროს დგება საკითხი შემდგომში, რომ ამოიღება შარდის ბუშტი მთლიანად ბატონებო და რომ მოხდეს შემდგომი შარდის გადაყვანა, შარდის დერივაცია და პაციენტი იყოს კომფორტულად, კეთდება ეს ოპერაცია, რეზერვუარს ვიტახით ჩვენ. რამდენიმე მეთოდია შარდის გადაყვანის, თქვა არის ძალიან მარტივი, ბრძოლი, უფრო ახალი შედარები და ეს რაც ჩვენ საუბართ, დღეს საუბარი. ეს არის ყველაზე ბოლო მეთოდი ჩვენ ონკოუროლოგიაში. რა კეთდება, ესე იგი, ანუ წვრილნაწლავისგან იკერება ახალი რეზერვუარი, შარდის ბუშტი ხელოვნური, რომელიც თავისი ფუნქციით და ფორმით ბუნებრივს წააგავს. მიახლოებულია ეს მდგომარეობა ბუნებრივთან და პაციენტს აქვს უნარი, რომ მან ეს თავისი მუშაობის აქტი განახორციელოს ბუნებრივი გზით. ეს არის. ეს მის ძალიან დიდი კომფორტია, ვინაიდან მისი მდგომარეობა ადაპტირებულია ძალიან გარემოსთან და ის ცლის თავს სრულად ამიანად. ანუ მის პრობლემები აღარ აქვს, რაც შეეხება ამ არის ხომ დარღვევის დროს. ოპერაციის შემდგომი პერიოდი როგორია, როგორ ფუნქციონირებს, არის თუ არა რაიმე რისკი უკვე შემდეგ შეგუება და ნებისმიერ ოპერაცია რისკს მოიცავს. ნებისმიერ სფეროში არის აქ დიდი და პატარა ოპერაცია, ასეა ყველა ოპერაცია. და ამ რისკები ძალიან ბევრია პოსტოპერაციული და მის მოყოლას ახლა ზაბად შეიძლება ძალიან რთული იქნება, ძალიან რისკები არის, მაგრამ როგორც წესი, ძირითადად პაციენტები ამას ეგუებიან ძალიან მარტივად. რა თქმა უნდა, ეს ახალი ხალხური შარდის ბუშტი ბუნებრივს კი წააგავს, მაგრამ განსხვავდება
თელერგი პრობლემების გამო. ამიტომ პაციენტები ასე თქვა თავიდან სწავლობენ მოშარდვას, ასე თქვა. თავიდან ეს დისკომფორტი ათმოვდა არის კარგო პერიოდში, მაგრამ სიცოცხლე უნარჩვენდა და რაღაც დროის მერე რაღაც პერიოდში პაციენტი ამას ეგუებიან. სამწუხაროდ ყველა პაციენტი ამას ვერ ეგუება, რასაც სათქმელია, იმიტომ რომ არ არსებობს 100% შედეგი მედიცინაში. მაგრამ პაციენტი დიდი ნაწილი ამას ეგუება და მისთვის ეს კომფორტული გარეშე. ნაწლავების ფუნქციონირება სხვა ექნება პრობლემა, იმიტომ რომ ნაწლავის გამოსაძლებელი. კი ბატონო, ნაწლავის სეგმენტი იღება მისთვის გამოიყენება, რა თქმა უნდა ოპერაციის მერე არსებობს რისკი ნაწლავთა გაუვალობის სხვა გართულებების, ეს არსებობს, მაგრამ ძირითადად ეს გართულებები არ ხდება. აი სულ რამდენი ოპერაცია გაკეთებულა თუ გვაქვს დაახლოებით სტატისტიკა და პროცენტულად? ასე ერთმართულია. ეს ოპერაცია ჩვენ ქვეყანაში კეთდება დიდი ხანია, ანუ არა ახლა ეს ბოლო წლების მონაპოვარი. დიდი ხანია ამ საქმეზე თან ძალიან ცნობილი ხალხის მუშაობდა, მინდა გამოყო დავით გოცაძე ერთი ცნობილი პროფესორი, რომელსაც გარდაეცვალა არასებობს, ანუ არა და აი უშუალოდ პედაგოგი იყო ეს ის მასწავლებლის ყველაფერი, სამეხსნა ყველაფერი. ანუ ეს წელებია კეთილ საქართველოში და ამას აკეთებენ. ანუ ჩვენ ქვეყანას აქვს რესურსი საბედნიეროდ დღესდღეობით, რომ აი ამ შეეხება სფეროს, შეეხება ონკოუროლოგიას, რომ ნებისმიერი სპექტრი მოვიცვათ ჩვენ ქვეყანამ, არა მარტო თქვა მე და ამხაზმა. ანუ არის სხვა უროლოგებს ასაკეთებენ. კეთდება საკმაოდ ბევრი, უშუალოდ ჩვენს მიერ ეს ოპერაცია კეთდება, თქვა ყოველთვის 25 კეთილ ოპერაცია ჩვენს მიმართ. ჩვენს მიერ კი ეს და კიდევ არიან ამ საკეთებ საქართველოში, ანუ არა მარტო ჩვენ. ესე რომ პრობლემა მზარდია, ამაზე საუბარი გამიგეთ და ამის გამო რახან პაციენტი ბევრია, ოპერაციასთან ბევრი არის. აი ამაზეა საუბარი. ანუ ონკოლოგიურმა მოიმატა ისევ მაგას ამბობთ და შესაბამისად ამ გაზრდილმა მომართვიანობამ დახვეწა ის მეთოდები, როგორც კეთდება, ცხადია და ალბათ ვისაც ახლა ჭირდება ყველაზე მეტად დაინტერესებს შედეგი, რამდენი იყო წარმატებული შედეგი, პროცენტული მაჩვენებელი დაახლოებით, თუ შეგვიძლია რომ თქვათ. ასე თქმა ძალიან რთულია, მაგრამ მე მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს და დავაიმედო, რომ თუ პაციენტს აქვს პრობლემა. დიახ. ნაშრომი პრობლემა ნება ის, რაც შეეხება ჯანმრთელობა, შეეხება ის პაციენტი უნდა იმართოს ექიმს, რომ მოხდეს დროზე პრობლემის კუპირება და პაციენტს ჰქონდეს იმისი შანსი, რომ პაციენტს გქონდეს ჯანმრთელებული. დიახ. ასე ერთად. ვინ არის რისკ ჯგუფი პროსტატის, შარდის ბუშტის და თირკმლის სიმსივნის განვითარების? ნურის ჯგუფი, ესე იგი, ადრე ითვლებოდა 60 წლის ზემოთ მამაკაცები ეს ჯგუფში შედიოდნენ, მაგრამ ეს გაახალგაზრდა და ახლა 40-45 წლის შემდეგ ყველა მამაკაცი უნდა გაესინჯოს და 40 შემდეგ უკვე უნდა 40-45 წლის შემდეგ. 45 წლის სასურველია. არის კლინიკ ცენტრები, სადაც ეს აბსოლუტურად უფასოდ ტარდება გამოკვლევები. ასე ძალიან საინტერესოა მსგავსი მეთოდი თუ შეიძლება სხვა დაზიანებული ორგანოს აღსადგენათაც რო იქნას გამოყენებული, იმიტომ რომ მაინც იგივე სხეულია და თუ შეიძლება სხვა. შეეხება უროლოგიის სიმსივნეებს, ხომ? ანუ ორტეზიური ძირითადად ასეთი პლასტიკური ოპერაციები კეთდება ხოლმე შარდის ბუშტში კეთდება. ანუ ეს მთავარი მისი სირთულე არის. ის პროგრესირებს მედიცინა და იმდენი თანამედროვე მეცნიერება, რომ შეიძლება კიდე რაღაცა შეიძლება იყოს თოში დღევანდელ ეს რეალობა არის, რეალობა რომ ამაზე საუბარი. ბოტკი თირკმოს ნერ გავენ და შემდეგ ხომ, მაგრამ რა შეეხება პლასტიკურ ოპერაციას, კეთდება შარდის ბუშტის პლასტიკური ოპერაციები, რაც მოიცავს აი ამ რეზერვორ შექმნას ნაწლავისგან. კიდევ ერთი ხანს საუბარი ონკოლოგიაზე არის, კიდევ ვინდა თქვა ის, რომ მნიშვნელოვანი არის პრობლემის როლი აღმოჩენა და პოვნა. ამიტომ თუ ადამიანს რამე ჩივილი ექნება და მთავარი ჩივილი არის სისხლიანი შარდი, ანუ ჰემატურია. თუ ადამიანმა შეამჩნია სისხლიანი შარდი, ის ვალდებულიც არის, რომ მემართოს ექიმს. მაშინ. კი, რა თქმა უნდა, კი, და არის ძალიან მარტივი დღეს ყველაფერს გამოკვლევა, აღმოჩენა, ყველაზე მარტივი გამოკვლევა არის ეხოსკოპიური კვლევა, ულტრასონოგრაფია, რომელიც როგორც წესი, ძირითადად პოულობს და აღმოაჩენს ნებისმიერ ზომის სიმსივნეს ფაქტიურად ამ სისტემაში, რაც შეეხება. იმიტომ რომ სხვანაირად ხომ თუ პრობლემა დროზე არ იქნება აღმოჩენილი და ამოგვარებული, შემდგომი განკურნების შანსები მცირდება. აი ამაზე მთელი საუბარი დღეს. ძალიან ხშირად არის, რომ ესე იგი შარდის ბუშტის კიბურო და ეს პაციენტს რო ჩაიკითხები და ანამნეზს აგროვებ, აღნიშნავს უმრავლესობას, რომ 5-6 თვის წინ მქონდა რაღაც შარდიანის რაღაც 1 წლის წინ. აი დროზე რომ მოემართათ, მაშინ ეფექტიანობა გამკურნების შანსი არის ძალიან მაღალი, გამკურნების. და ბრძოლა მასთან, ამ დაავადებასთან შეიძლება ყოველთვის და გახანგრძლივება სიცოცხლის, მაგრამ აი დროზე რომ მომართოს ავადმყოფმა
პაციენტს ექიმს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შანსია გამგებლების. დროული დიაგნოსტიკა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს მობრძანებისთვის. წარმატებულ ოპერაციებზე საუბარს განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგვალოდოთ რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში. და მივედით იმ შედეგამდე, რომ დღესდღეობით ბავშვი არის ცოცხალი და შეიძლება დაგვარათ აქვს ჯანმრთელისა ჯანსაღი ცხოვრების წესი, ასე რომ ვთქვათ რა. ბავშვს ჰქონდა სპინალური ამიოტროფიის დიაგნოზი აქვს. ეს ხერხემლის დეფორმაცია, რომელიც განვითარდა, ეს არის მეორადი. ანუ ეს რაც სპინალური ამიოტროფია მარტივად რო აქვს, არის ნერვკუნთოვანი დეფიციტი და ამის ფონზე კუნთები რო ნორმალურად არ მუშაობს, მიდის ხერხემლის დეფორმაცია, რომელიც უშლის პირველ რიგში იმას, რომ ბავშვი სუნთქოს ჯანმრთელად. ანუ სუნთქვის უკმარისობა ვითარდება და გამომდინარე აქედან ბავშვი უჭირს სუნთქვა და კიდევ მეორე ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ ბავშვი თავისი კუნთოვანი დეფიციტიდან გამომდინარე ვერძის ნორმალურად. ანუ მექანიკური პრობლემაც არის ფილტვებზე ზეწოლის შედეგად და შინაგან ორგანოებზე და ამავე დროს უკვე ზუსტად ის რა ქვია, მიდის უკვე მეორე სუნთქვის უკმარისობა. თუ ეს ოპერაცია არ იქნება წარმართული სწორად, ხო? აქედან გამომდინარე მე ხდება უკვე ძალიან ცუდი შედეგი ლეტალობის შედეგი გარკვეულ წლების მერე. ჩვენ ვესტუმრეთ ოჯახს და შეგვიძლია ვნახოთ როგორ ცხოვრობენ ისინი უკვე ოპერაციიდან რამდენიმე კვირის შემდეგ. ძალიან ტკივილები როცა ვჯდებოდი, როცა ვტრიალდებოდი, მიბრუჟდებოდა გვერდი და მქონდა სუნთქვაზე პრობლემები. ამის გამო მიწევდა სულ საუნთქოში ყოფნა. რაც გავიკეთე ოპერაცია, უფრო კარგად სუნთქავ და კარგად ვჯდები. აი ბავშვი ფაქტიურად 90 გრადუსით კი არა მეტით გადახრილი იყო და ვერ ჯდებოდა ნორმალურად და ვერ აკეთებდა ვერაფერს ნორმალურად, ესე რომ ვთქვათ რა. და ეხლა უკვე სულ სხვა არის, ბავშვი გასწორებული არის, სუნთქვაც უკეთესი აქვს, ფილტვებიც გაიხსნა და თვითონ ბავშვაც უხარია ეს ყველაფერი და თვითონ ბავშვიც უკვე ბევრად უკეთესად გრძნობს თავს. დღესდღეობით ყველაფერი კარგად არის, ბავშვიც კარგად არის, გადის რეაბილიტაციას და რამოდენიმე დღეში უკვე გავწერენ. ну მე მგონი ვნახეთ შედეგი და მართლაც გამორჩეული ალბათ ბავშვთან ფსიქოლოგის მუშაობაა ძალიან მნიშვნელოვანი და როგორ მიდის უკვე რეაბილიტაციის პროცესი. ისიც როგორ რაღაცა რა თქმა უნდა ოპერაციის წარმატებების ჩატარება ეს არის 50% ასე ვთქვათ, მე პოსტოპერაციული მართვა არის ერთ-ერთი მთავარი სწორად უნდა იქნას წარმართული რა. აქ უნდა იყოს აუცილებლად ჩართული რეაბილიტოლოგი, აქ უნდა იყოს ჩართული ბავშვთა ფსიქოლოგი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვთქვი, ამ ბავშვის მშობლები იმდენად კარგად არიან გათვითცნობიერებული, იმდენად საღად ასე ვთქვათ, უდგებიან თავიანთ პრობლემას, რომ მე ვთვლი, რომ გამომდინარე ოჯახიდან ბავშვთა ფსიქოლოგი დიდად არ ჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან კარგად არიან გათვითცნობიერებული მედიცინაში ამ ბავშვთან არსებულ პრობლემებიდან გამომდინარე და ასევე ძალიან მოტივირებულები არიან, რომ ეს ბავშვი იყოს რაც შეიძლება დიდხანს ჯანმრთელად და სრულყოფილად, რისის საშუალებაც მას უკვე ეტაპობრივად ჩვენ ხა ექიმების დახმარებით მივასწრებთ რა. კიდევ ერთ რისი თქმა მინდა, რომ თვითონ ეს ბავშვი იმდენად არის მოტივირებული, რომ იყოს სრულყოფილად, ხო? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ოპერაცია იმდენად რისკებთან იყო დაკავშირებული, რომ თუ არ იქნებოდა თვითონ мотивация, კარგი განწყობა, სწორად დიახ, სწორად წარმართული ოჯახს აქვს დამსახურება როგორც ნუ. თვითონ ახლა აქ მარტო ირაკლის მუშაობა არ არის აქ თორე, აქ სწორად დაგეგმა როგორც ინტრაოპერაციულად თვითონ მისი ოპერაციული ბლოკი, ასევე კრიტიკული მედიცინა, აქ იყო ჩართული გულმკერდის განყოფილება, ეს არის მთლიანი გუნდური მუშაობა, რომელიც აი ამ ბავშვთან დამთავრდა გამარჯვებით და ძალიან კარგად. ჩვენ ახლა ვიყურებენ სხვაებიც, ამ ასაკში ძალიან რთულია რომ ფსიქოლოგიურად იყო ასე მოტივირებული და ყოჩაღ, რაც შეეხება სხვა შემთხვევებს, რა შემთხვევაში შეიძლება დაჭირდეს პაციენტს ეს რეკონსტრუქციული ოპერაცია ხერხემელზე? არის ეს რომ თქვა, არის ესეთი ხერხემლის დეფორმაციები, რომელიც არის მეორადი გამომდინარე თუნდაც ზოგადი დაავადებიდან და არის ჩვეულებრივი ხერხემლის დეფორმაციები. თუ განსხვავება არის, თუ არის ხერხემლის დეფორმაციები თვითონ პირველადი, მაშინ როცა ხერხემლის დეფორმაცია გადაცდება გარკვეულ გრადუსს, ეს არის 40 გრადუსი, მაშინ ამ შემთხვევაში უნდა დაიგეგმოს ოპერაციული მკურნალობა, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოსწორდება ხერხემლის დეფორმაცია. თუ არის მეორადად განვითარებული ხერხემლის დეფორმაცია, როგორც ამ შემთხვევაში, მაშინ აქ უკვე ფაქეზი მიდგომა უნდა სწორი ტაქტიკა, რომ გაკეთდეს რაც შეიძლება იმ გრადუსზე და ისეთ დროს, რომ არ დაირქვეს არც თვითონ შინაგანი ორგანოების პრობლემები არ გაჩნდეს, არ განვითარდეს, არ ჩაიკეტოს ბავშვის სიმაღლე
სისხლის ზრდა და ყველაფერი წარიმართოს ისე რომ ეს ოპერაცია გავივიდეს კარგად და მე ბავშვმა ვერ მოიხმაროს ეს გაკეთებული ასე ვთქვათ ეს ოპერაცია ესე არა თუ 40%-ს გადაცდენილია და თუ შეიძლება არსებობდეს ესეთი მდგომარეობა რომ ოპერაციის გაკეთება არ შეიძლებაოდეს აი იმ შემთხვევაში რა მეთოდები არსებობს ეგეთი შემთხვევა რომ ოპერაციის გაკეთება არ შეიძლებაოდეს არის ძალიან იშვიათი მაგრამ თუ მაინც მოხდა რაღაც გარკვეული თანხლები პათოლოგიებიდან გამომდინარე მაშინ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად არსებობს ამ სპეციალური ხერხემლის კორსეტები აი ამ შემთხვევაში მწავდეთ ესეთი კონსერვატიული მკურნალობით მაგრამ დღესდღეობით მედიცინა ესე არის წასული რომ ფაქტიურად ესეთი დეფორმაციები არ გაქვს რომ ვერ გაკეთდეს რა აჰა წარმოიდგინე რამდენად წინ არის წასული მედიცინა უკვე იმიტომ რომ მე სხვა პასუხს ველოდი სიმართლე რომ გითხრათ ტრაუმის შემთხვევებში მოგმართავენ თუ არა მსგავსი ოპერაციებისთვის ერთი არის თანდაყოლილი შეიძლება ადამიანი ავარიაში შემოხდეს ან ნებისმიერ რამ დაემართოს ამ შემთხვევაშიც კეთდება ალბათ მსგავსი ოპერაცია როგორ არის ესე იგი ტრაუმის შემდგომი დეფორმაციები როგორ არის უბრალოდ იქ არის ცოტა განსხვავებული მიდგომა აქ ლაპარაკი არის ხალხზე და პრობლემებზე როცა თლიანად თელ ხერხემაზე ხდება ჩარევა აი პაციენტის შემთხვევაში და ოც არის ტრაუმის შემდგომი ძალიან იშვიათია ტრაუმის შემდგომი განვითარებული თლიანი ხერხემლის დეფორმაცია არის რაღაცა მცირე სეგმენტი ეს კი წელის სეგმენტი თუ გულმკერდის სეგმენტი ამ შემთხვევაში მიდის ოღონდ სპეციფიური ოპერაცია ეს არ არის ესეც რეკონსტრუქცია დიდება მაგრამ აქ არის ჩართული როგორც ხერხემლის ექიმი ასევე ნევროლოგი ნეიროქირურგი ამიტომ ესეც რა თქმა უნდა ხდება წარმატებით რა რეაბილიტაციის კურსიც ალბათ განსხვავებული იქნება ჩვენ რაც ვნახეთ სიუჟეტში ამას რა თქმა უნდა ხანგრძლივი პროცედურა დაჭირდება თუმცა აი ის შემთხვევები როდესაც რაც თქვენ ახსენეთ აი 40%-ზე ზემოთ ამ შემთხვევაში ხერხემლის ოპერაცია მძიმედ ჟღერს რეაბილიტაციის კურსი იგივენაირად მძიმე არის თუ არა და ხანგრძლივი აი რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ყველას გონია რომ ხერხემლის რეაბილიტაცია ამ ოპერაციებს მე არის რაღაც კოლოსალურ შრომასთან ან კოლოსალურ თანხებთან არის დაკავშირებული თუ არის ცოტა მონდომებული პაციენტი არა ძირთად არ ლაპარაკი არის სუბუქ აერობიკაზე და ცურვაზე ეს არის აი თელი რეაბილიტაცია ესეთი რა დაახლოებით მაქსიმუმ თვე-ნახევარში ეს უბრუნდება პაციენტი უბრუნდება ჩვეულებრივ ყოფა-ცხოვრებას ჩვეულებრივ დატვირთულს არ აქვს მნიშვნელობა რანაირ ცხოვრების ფიზიკურად ეხა გარკვეულ პერიოდში მაგრამ 6 თვის მერე ეგეც უკვე შეიძლება ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ მედიცინის თემით დავასრულებთ დღევანდელი გადაცემა თუმცა რა თემები გელოდებათ უკვე ხვალისთვის ამას ანონსი და შეიტყობთ ჩვენ კი ამით გემშვიდობებით მე მოუთმელად ველოდები ხვალინდელ ტურს იმიტომ რომ თამთამ შავში მოგზაურა და დარწმუნებული ვარ შტაბეცილებიდან ვერ გამოვალთ ვერ ჩვენს და თამთამ შავეთ მოკლედ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის